არქიტექტურის პროგრამა ამჟამად თანამშრომლობს სხვადასხვა ევროპულ თუ ამერიკულ უნივერსიტეტთან, მათ პროფესორებთან. პროგრამის მნიშვნელოვანი კომპონენტია სახელოსნო პროექტირება. ცდილობთ ყოველთვის სტუდენტს ჰქონდეს საშუალება იმუშაოს არსებულ რეალურ პროექტზე, სადაც მას შეუძლია მომიჯნავე სპეციალისტებთან თანამშრომლობის ძალა, გამოცდილების და ცოდნის მიღება, გაზიარება. სახელოსნო ეს არის ძირითადი კომპონენტი, რომლის გარშემო ხდება სხვადასხვა უნარების და ცოდნის გაერთიანება. Მაგალითად, ჩვენი სტუდენტისთვის მნიშვნელოვანია პროექტირების, სადაც კარგად გაითვალისწინონ კონსტრუქციების ნაწილი, გრადი არქიტექტურის კომპონენტები, შეისწავლონ ის გარემო, სადაც უნდა დააპროექტონ ნაგებობა და გაითვალისწინონ, თქვათ, მემკვიდრეობის კომპონენტი ან სხვა. Arhitecturis programistis mnishnalovania adgilobriv tu saertashorso sakhelosnoebtan, arkhitektorebtan, universitetebtan, kulevarebtan urtiertoba, matan ertad zaintereso lektsiebis, seminarebis, workshopebis chatareba, rogor studentebis, aseve lektorebis zaintereso proektebis da kulevitin nashromebis khelshetsqoba. Ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის არქიტექტურის პროგრამის ხელმძღვანელის დახმარებით ჩავერთეთ ფინელი არქიტექტორების და სტუდენტების მიერ წამოწყებულ პროექტში, რომელიც გულისხმობდა საბჭოთა პერიოდის რკინა-ბეტონის სკამების, რომელიც თბილისის პარკებში მრავლად არის შემორჩენილი, მათ კვლევას და ფუნქციურ აღდგენა განახლებას. ჩვენ გავკეთეთ, ჩავატარეთ საარქივო სამუშაოები ამ პროექტის ფარგლებში და წარვადგინეთ ჩვენი დიზაინები თბილისის არქიტექტურის ბიენალეს 2020 წლის გამოცემის ფარგლებში. ჩვენ ახლა ვიმყოფებით კიევის რანომეში, სწორედ იქ შენობასთან, რომელიც რეაბილიტაციაც გადაწყდა, ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის და სან-დიეგოს საინჟინრო ფაკულტეტის სტუდენტებთან ერთად. მოგვეცა საშუალება, რომ ჩვენი დაგროვილი ცოდნა პრაქტიკაში გამოგვაყენებინა. ამ შენობაში მნიშვნელოვანი გათავსეს რამდენიმე ცენტრი ერთდროულად. ეს არის საგამოფენო სივრცე, საკონფერენციო სივრცე, არის სცენა, სადაც გამართება სპექტაკლები და სხვა მნიშვნელოვანი ღონისძიებები. ჩვენთვის საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი ის, რომ მუშაობა მიწევს სტუდენტებთან ერთად და იმედი მაქვს, რომ საკმაოდ საინტერესო პროექტი შევქმნათ. ჩვენ ჩავატარეთ ესეთი ექსპერიმენტი და მგონი რომ ძალიან წარმატებული, როდესაც მარკეტინგის მუნიციპალიტეტმა გადმოგცა ერთ-ერთი სკვერი, სადაც ჩვენ წლის საუკეთესო სტუდენტებს გადავეცით ეს სკვერი დასაპროექტებლად. სტუდენტებმა იმუშავეს დიდი ხანი, გააკეთეს თავისი ფოტოანალიზი, ყველანაირი მაგალითები და ასე შემდეგ, რაც დააფუძნეს უკვე თავიანთი კონცეფცია და გააკეთეთ ძალიან საინტერესო პროექტი, რომელიც მერე გადასცეს მუნიციპალიტეტს. Da, ეხლა ხანს გავიგე, რომ მუნიციპალიტეტმა მოიწონა პროექტი და როგორც ვიცი, აცხადებს ტენდერს ამ კონცეფციის საფუძველზე ამ სკოლის რეალიზაციაზე. ვაკეთილი სკვერზე მუშაობის პროცესი დაიყო სამ ეტაპად. პირველი ეტაპი იყო უშუალო ტერიტორიის კვლევა და ანალიზი. სტუდენტები ყოველდღურად ამოდიოდით და ცოდნა შეგვეწავა უკვე არსებული სივრცობრივი გადანაწილება და ვაკვირდებოდით ასევე ასაკობრივ ჯგუფებს, რომელი კატეგორია რომ ნაწილს ანიჭებს უპირატესობას. ამის შემდეგ უკვე გადავით ანალოგების კვლევაზე, რომ გაგვეთ კონკრეტულად რა მუშაობს და რა არ მუშაობს საჯარო სივრცეებში, მსგავს საჯარო სივრცეებში. Და საბოლოო ეტაპი იყო პროექტირება, ტერიტორია ეს გავაკეთეთ ზონირება და მთავარ მიზანს დავისახეთ, რომ ეს სივრცეები ერთმანეთის მიმართ სწორად გაგველოგებინა და მაქსიმალურად მოგვერკო ყველა კატეგორიის ადამიანზე. ილიონის არქიტექტურის პროგრამაში დიდ ყურადღებას ანიჭებთ აბსტრაქტული და კონცეპტუალური აზროვნების განვითარებას. კურსის მიმდინარეობისას დიდი მნიშვნელობა ენიჭება ანალიტიკურ მიდგომას, ისევე როგორც საკუთარი გადაწყვეტილებების არგუმენტირებას, რაც უმნიშვნელოვანესი არის ამ პროფესიისთვის. სწავლების კუთხით საინტერესო არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ აქვს საერთო პროგრამა, ყველა ლექტორს ეძლევა გარკვეული თავისუფლება შეცვალოს თავისი ხედვის და მიდგომის თანახმად კურსის ცვლილება, რაც სტუდენტებს აძლევს საშუალებას ერთი კურსის ფარგლებში რამოდენიმე რადიკალურად განსხვავებული მეთოდიკით იმუშაოს. როგორც პრაქტიკოსი არქიტექტორი და ამავდროულად ილეონის მოწვეული ლექტორი, ვფიქრობ, რომ არა მარტო აკადემიური სწავლება არის მნიშვნელოვანი სტუდენტისთვის, არამედ პრაქტიკული გამოცდილების მიღება. ამ მიმართულებით ჩვენ ვასაქმნობთ სტუდენტებს, წარჩინებულ და მომდევნო სტუდენტებს ჩვენს კომპანიაში სამთვიან ან ექვსთვიან პრაქტიკებზე.
Arit gama ulubashit, studentebi, etsnobien svoa svoa arhitekturul proiectebs, iheben amsakmeshi gamostilebas, ushaoben arhitektorebtan, konstruktorebtan, svoa svoa inžinerebtan, da, mati shesazrebulobebi kompiuterului mimartunebitec ratkonda izdeba. Ambaudulot, ce nu stilobt ro, aramarto arhitekturul praktikebs, aramet kreativul praktikebs, svaziaro studentebi, am shimtkhovashi khshiria ce nga workshopebshi, mati monetileoba, da, svoa concursul.